მე მინდა გთხოვოთ ფინანსთა მინისტრს და ეკონომიკის მინისტრს, რომ სიპების ოპტიმიზაციის გეგმა როგორ მიმდინარეობს, ეს რომ დავამატოთ დღევანდელ დღეს ეს რიგს, ასევე შეფესების ოპტიმიზაცია, უბრალოდ სტატუსი რომ გვითხრათ რა ხდება ინფორმაცია ამის საუბაზე. და ამას გარდა ის ხელფასების თემა მაინტერესებს კიდევ. და მე მინდა ინფორმაცია მოვისმინოთ თქვენგან. ხელფასები ძალიან მაღალი ხელფასები აქვთ შეფესებში, სიპებში და უსარგებლო შეფესებში. და ამიტომ მე ძალიან მაინტერესებს ამას დაკავშირებით რა ღონიძებს გეგმავთ ერთობლივად. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მუშაობთ ადგილობრივი წარმოების განვითარების სტრატეგიაზე. ამ სტრატეგიის ფარგლებში ხდება იდენტიფიცირება იმ კონკურენტუნარიანობის შესაძლებლობების სხვადასხვა დარგებში, რომელიც დღეს საქართველოს ბუნებრივად გააჩნია, ანალიზდება მოხმარება, იმპორტის და ექსპორტის თანაფარდობა. ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს პროგრამა არის ორიენტირებული არარაიმე ხელისშემშლელი ბარიერების აგებაზე იმპორტისათვის, არამედ ადგილობრივი წარმოებისათვის კონკურენტუნარიანობის ამაღლებისთვის სპეციალურად დაგეგმილი სტრატეგიების გატარებაზე. ამ ეტაპზე ჩვენ გავაანალიზეთ ძირითადი ინდუსტრიები, რომლებიც საქართველოშია. ეს ანალიზი მიმდინარეობს კიდევ. ძალიან მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ხვდებით თითოეული დარგის თუ ასოციაცია არსებობს ასოციაციის წარმომადგენლებს, თუ ასოციაცია არ არსებობს წამყვანი კომპანიების წარმომადგენლებს. ვახდენთ ანალიზს იმ კონკურენტუნარიანობის ფაქტორების, რომლებიც ჩვენ ბუნებრივად გაგვაჩნია. მექანიზმები მრავალნაირია და რა თქმა უნდა დაწყებული, ასე ვთქვათ, საექსპერტო დახმარებიდან, ექსპორტის ხელშეწყობიდან, დამთავრებული შესაბამისობის გრანტებით და ექსპორტის დაფინანსებით. ანუ ფინანსური კომპონენტიც აუცილებლად იქნება. ძირითადი მექანიზმები, ინსტიტუციები, რომლებიც იქნება გათვალისწინებული ამ სტრატეგიაში, ეს არის მეწარმეობის განვითარების სააგენტო, ინოვაციების და ახალი ტექნოლოგიების სააგენტო და ასევე ქონების მართვის სააგენტო. უწყებათა შორის ფორმატში მოხდება ეს მუშაობა და კოორდინაციას გაუწევს პირადად პრემიერ-მინისტრი ამ საქმიანობას, ამ მუშაობას. გაწერილია მთლიანად დროში ეს პროგრამა. ამ წლის პირველი სამი თვის განმავლობაში მოხდება წინასწარი ანალიზი, მექანიზმების და ინსტიტუციების განსაზღვრა. მეოთხე თვიდან დაიწყება უკვე უშუალოდ სტრატეგიის განხორციელება და ასევე ეფექტურობის შეფასება მოხდება პერიოდულად უკვე ეკონომიკური საბჭოს მიერ.